ჩვენ მივყვებით იოანეს სახარების ეპიზოდებს და მივახლოვდით ძალიან საინტერესო მონაკვეთს ნიკოდიმოსთან მაცხოვრის შეხვედრას. ნათლობის საიდუმლო პირველად ნიკოდიმოს განუცხადა მაცხოვარმა. ქრისტეს და ნიკოდიმოსის შეხვედრა არის ძველი ეკლესიის და მესიის, ანუ მოლოდინის შეხვედრა. მიუგო იესო, ჭეშმარიტად გეუბნები შენ, ვინც არ იშვება წყლისა და სულისაგან, ვერ შევა ღმერთის სასუფეველში. აი ეს წყლისა და სულისაგან, ეს არის ნათლობაზე საუბარი. ის, ვინც ეძიებს უფალს, გულით გაცოცხლდება. ღმერთისგან შობილი შეუძლებელია შეიცნოს იმან, ვინც ღმერთიდან შობილი არ არის. სიტყვა, სული და ხორცი არის ერთი იესო. აი ის ხორცი რომ ამაღლდება, ის ღმერთი, რომელმაც სიკვდილი მიუსაჯა, თვითონ კვდება და ეუბნება ამისთვის მოგისაჯე, რომ ამით გამეცოცხლებინე. გველმა დაგვინა, გველმა გააცოცხლა. გონიერია ის ადამიანი, ვინც ამ ქვეყნიურ მოცემულობას, აი ყველაფერი ამ მოცემულობაც აქვს, ნიჭი, ფული, სიმდიდრე, ყველაფერს იყენებს ქრისტე რომ მოიპოვოს. ბატონებო და ხალბატონებო, მოგესალმებით ყველას დროების YouTube არხზე, გადაცემათა ციკლში მამა დოროთეს ამბიონი. გადაცემათა ამ ციკლს უძღვება არქიმანდრიტი დოროთე ყურაშვილი, კიდევ ერთხელ განსაკუთრებული მადლობა მას ამ ძალისხმევისთვის. მე გიორგი თარგამაძე ვარ. გადაცემათა ამ ციკლში ჩვენ ვსაუბრობთ ქრისტიანობის არსზე და გადაცემათა ამ ციკლის ამ მონაკვეთში ჩვენ მივყვებით იოანეს სახარების ეპიზოდებს და მივახლოვდით ძალიან საინტერესო მონაკვეთს ნიკოდიმოსთან მაცხოვრის შეხვედრას და იმ ახსნა განმარტებებს, რომელიც მხოლოდ ნიკოდიმოსისთვის არ არის განკუთვნილი. ეს ხატების გამოსახულებები თვისობრივად შინაარსობრივადაც ასახავს შინაარს ამ საუბრის, თუმცა ამ ყველაფერზე თავად მამა დოროთე უფრო დეტალურად მოგცემს განმარტებებს. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩვენი გადაცემების მხარდაჭერისთვის, გულშემატკივრობისთვის, იმ თბილის სიტყვებისთვის, მათ შორის დალოცვისთვის, რომელსაც ჩვენ ვიღებთ გადაცემების მონაწერებში, ასე ვთქვათ, და მინდა უბრალოდ შეგახსენოთ, თუ კი რომელიმე თქვენგანს ჯერ კიდევ არ გამოგიწერიათ დროების YouTube არხი, გამოიწერეთ ამას ჩვენთვის, ჩვენი მხარდაჭერისთვის. დიდი მნიშვნელობა აქვს, ისევე როგორც თქვენთვის ჩვენი გადაცემების უფრო ადვილად ხელმისაწვდომობისთვის, ამის ნაწილი ასევე გადაცემის მოწონებაც და გაზიარებაც თქვენთვის საინტერესო მონაკვეთებით. თქვენ იცით, რომ როგორც მთლიანად ეპიზოდი იდება დროების YouTube არხზე, ასევე მისი ცალკეული ეპიზოდებიც შეგიძლია ნახოთ, მოისმინოთ და გააზიაროთ. კიდევ ერთხელ მადლობა და მამა დოროთე დამითმია თქვენთვის ამბიონი. მადლობა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს პანელს. მადლობა მათ კომენტარებისთვის, იმ თბილი სიტყვებისთვის, იმისთვის, რომ ესმით უღრმავდებიან და ამავდროულად მადლიერები არიან და მეც ისევე მადლიერი ვარ მათი, რომ გვისმენენ და უღრმავდებიან იმას, რასაც ჩვენ ვსაუბრობთ. იქ ერთი კითხვა იყო კომენტარებში, თუ საწერია შურმა სახლის შენისამან შემჭამა მე და უპასუხებ, რომ ეს არის დავით მეფის ფსალმუნთქმელის წინასწარმეტყველის ნათქვამი, 68 ფსალმუნის მე-10 მუხლია, იქ წაიკითხოს და დავით მეფე ამბობს ამას, მაგრამ წინა გადაცემაში ჩვენ ვისაუბრეთ, რომ მოციქულიები ამბობენ, რომ ეს ამაზე იყო დაწერილი, იმიტომ რომ დავით მეფის დროს სახლი, ანუ ტაძარი არ ჰქონდა ღმერთს იერუსალიმში, ისრაელში საერთოდ კარავში იყო, დავით მეფეს უნდა დააშენება, ძალიან საინტერესოა ესეც, ღმერთს თხოვა, რომ მიეცა აშენების უფლება, შეგროვილი ჰქონდა მასალა ასაშენებლად და ღმერთმა უარი უთხრა, არა, შენი ძე ამიშენებსო. და სოლომონმა აუშენა მამის დაწყებული ცნობილი სოლომონის ტაძარი, რომელიც მერე დაანგრიეს, ანუ მტრებმა და იმ ტაძარში არ მოსულა, ის იყო ძალიან ამბობენ რაღაც საოცრება იყო ეს ტაძარი.
მაგრამ როდესაც მეორე ტაძარს ააშენებენ ბაბილონიდან მობრუნებულები წინასწარმეტყველი ამბობს რომ კიო ეს უფრო პატარა არის და უფრო მცირეო, მაგრამ მასზე დიდი იქნება, იმიტომ რომ აქ მოვაო მესია ამ ტაძარში. და ესეც წინასწარმეტყველებული იყო. ხო და დავით მეფის ნათქვამი იმიტომაც ეკუთვნოდა მესიას, რომ დავით მეფის დროს ტაძარი არ იყო და საუბარი იყო მესია რომ მივიდოდა და ამ ტაძრის სიწმინდეზე ზრუნვით იყო ეწოდა გული და მოკლედ 68 ფსალმონი არის ეს და ძალიან საინტერესოა საერთოდ ფსალმონები. ეხლა დღევანდელი ჩვენი საუბარიც არის ძალიან ღრმა, ძალიან მნიშვნელოვანი და ამავდროულად საერთოდ ნათლობის საიდუმლო პირველად ნიკოდიმოს განუცხადა მაცხოვარმა და ნიკოდიმოსი ეს მესამე თავი არის იოანეს სახარების და ნიკოდიმოსი იყო მღვდელმთავარი ძველი ეკლესიის. ანუ იმ ეკლესიის, რომელი ეკლესიაც ელოდა ქრისტეს, ელოდა მესიას. და ფაქტიურად ქრისტეს და ნიკოდიმოსის შეხვედრა არის ძველი ეკლესიის და მესიის, ანუ მოლოდინის შეხვედრა. და ძალიან ისეთია, გულდასაწყვეტია ის, რომ ამ ეკლესიის წარმომადგენელი ხამე დადიოდა ქრისტესთან. ნიკოდიმოსი ხამე მიდიოდა, იმიტომ რომ ეშინოდა, ფარული მოწაფე იყო. და როგორც ამბობენ, არა მხოლოდ ნიკოდიმოსი, ბევრი ყავდა ფარული მოწაფეები და ეს ფარული მოწაფეები იყვნენ ან მთავრობის, ან ეკლესიის წარმომადგენლები. რადგან ეკლესია და მთავრობა დევნიდა ქრისტეს სარღებულობდა. ანუ ეკლესია, რომელიც ელოდა და ემსახურებოდა მესიას წესით. ის დევნიდა იმას, ვინც მესიას, ქრისტეს მესიად აღიარებდა. ესეთი პარადოქსია. და ამიტომ ნიკოდიმოსი შიშით, მაგრამ მაინც მიდის. და აქ ჩანს კიდევ ნიკოდიმოსმა ვერ გაბედა და ნუ ვერც გახდა მისი მოწაფე. და ეს ქრისტემ თავისთავად იცოდა. მაგრამ რა არის იცით, აი ნიკოდიმოსი იყო როგორც ჩანს უპატიოსნესი მღვდელმთავარი. უპატიოსნესი, მაგრამ გაბედულობა აკლდა. სახარებაში კიდევ არის ნიკოდიმოსზე მოთხრობილი ადგილი, სადაც მღვდელმთავრები ხალხს გაუშვებენ იმისთვის, რომ ქრისტეს შეიყვანან და ისინი მოვლენ და ესეო კაცო არ უსაუბრიაო და არ შეგვიპრიაო ქრისტეო, მღვდელმთავრებს ეუბნებიან. და იქ ეუბნება ნიკოდიმოსი მღვდელმთავრებს, განა ჩვენი რჯული დასჯესო ადამიანსო, ისე რომ არ მოусმენსო. ანუ შეპყრობა რა დავიბარო და მოусმინოთო. და იქ ეუბნებიან შენ რაო, შენ სხვა არ ირწმუნეო მისიო, გარიციო გალილეიდანო. წინასწარმეტყველი არ ამსგარაო და აქ პასუხს არ ნიკოდიმოსის პასუხი არ ჩანს და არადა ტყუილს ეუბნებიან. და ნიკოდიმოს უნდა ეთქვა, როგორ არ ამსგარა გალილეიდან ილია წინასწარმეტყველი, ამ ხელა წინასწარმეტყველი გალილეველი არისო და ანუ ბრალდება აქვთ ის რომ გალილეველია. მეტი არაფერი არ აქვს. და ნიკოდიმოსი პასუხს ვერ აძლევს. შემდეგ. ანუ იმდენად ის იყო მაინც ეს ეკლესიურობა ეკლესიამ ვერ გაზარდა. ძველმა ეკლესიამ ვერ გაზარდა ის, ვინც მესიას მიიღებდა. ეს ძალიან უდიდესი პარადოქსია. დიდი აცდენა მოხდა. დიდი აცდენა, ანუ ვერ გაზარდა რას გულისხმობ. იონე არ იყო ეკლესიის მიერ გაზრდილი. ვინც მიიღო ქრისტე, ვინც მესია აღიარა, არ იყო ეკლესიის მიერ გაზრდილი. მიუხედავად იმისა, მღვდელმთავრის შვილი იყო, უდაბნოში იზრდებოდა. ღვთისმშობელზე წერია, რომ ტაძრად მიყვანების, მაგრამ ეს არის აპოკრიფი. აპოკრიფი ნიშნავს არ არის მისი ავტორი ცნობილი და ამავდროულად ის არ არის სწორი ინფორმაცია. თუმცა ეკლესია აღიარებს და დღესასწაულობს ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანებას,
მაგრამ იქ აზრები აცდენილია ღვთისმშობელი ტაძრად მიიყვანეს იმაში შევიდა წმინდათაწმინდაში ვინ შეუშვებდა ის ჩერეთი ჩაკეტილი იყო ესეთი ღია საკურთხეველი კი არ იყო როგორც ჩვენთან არის იგი ცალკე ტაძარი იყო ჩაკეტილი იყო მღვდელმთავარი ერთხელ შედიოდა და ასე შემდეგ და ღვთისმშობელს არ იცნობდნენ ღვთისმშობელი რო ცოდნოდათ აი მაგალითად ესეთი გადმოცემაა რომ იოსებს მიცეს იმიტომ რომ მას ქალწულება ქონდა აღთქმული და ამიტომ ჩააბარეს იოსებს მღვდელმთავრებმა. ხო და მე მღვდელმთავრები რო დაინახავენ თუ ქალწულება აქვს აღთქმული და შვილი ეყოლა, ჩაქოლავდნენ. ცოლად ხომ მოგვიციაო ეტყოდნენ, ხო? ანუ რაღაცები აცდენა, ღვთისმშობელიც არ არის ეკლესიის მიერ გაზრდილი, ანუ ღმერთის დის ცალკე. და ეს ემართება ეკლესიას, აი დღესაც ჩვენ ვისაუბროთ ბოლოჟამის ეკლესია, თითქმის ბოლოჟამის ეკლესია, მთლიანად ეკლესიას ბოლოჟამის ქვია ქრისტედან, იმიტომ რომ მეტი ჟამი არ იქნება. ეს რამდენი საუკუნეც იქნება, ეს იქნება. ხო იყო ქრისტემდელი საუკუნე და ქრისტეს შემდეგი. ამ თელ საუკუნეებს 20-21 საუკუნე როა ბოლოჟამის საუკუნეები ქვია. ამიტომ ეს ბოლო დროა სამყაროს არსებობის. და თუმეტეს უახლოვდებით ნელ-ნელა სამყაროს აღსასრულს და დღესაც ეკლესია სამწუხაროდ ვერ ზრდის ისეც ვინ ქრისტეს მიიღებს. იმიტომ რომ ვინც ქრისტესას იტყვის, თუნდაც აი რაც მე და მემართა ხო, ვინც სიმართლეს იტყვის, ვინ ჭეშმარიტებას იტყვის, იმას კვეთენ ეკლესიიდან. მთავრობა და ეკლესია ერთად რო არიან, აი იქ უკვე ქრისტესთან ან ღამე მიდიხარ ჩუმად მიდიხარ, ამდენი მოდის ჩემთან ჩუმად. მეორდება ეს ყველაფერი. მუდლები ჩუმად მოდიან და ჩუმად მეუბნებიან, რომ შენთანა ვარ და ასე შემდეგ. ანუ ჩუმად მიდიოდა. ეხლა რა ხდება? მოკლედ ძალიან საინტერესო სახარებაა და ჩვენ შევეცადოთ თითქმის მოხლობრივად განმარტოთ. იგი მივიდა მასთან ღამით და უთხრა: რაბი, ჩვენ ვიცით რომ შენ ღმერთისგან ხარ მოსული მოძღვრად, რადგან არავის ძალუც ისეთი სასწაულების ქმნა, როგორცაც შენ ახდენ, თუ ღმერთი არ არის მასთან. ეხლა ნიკოდიმოსი ეუბნება რომ ეს არის ჩვეულებრივი წინასწარმეტყველი. ანუ ნიკოდიმოსი წესით უნდა ხვდებოდეს. ამიტომ შემდეგში აქ მასაც წავიკითხავთ, მაგრამ ქრისტე შენი შრასაზე შენ მოძღვარი ხარო ისრაელის და შენ არ იციო ეგო? შენ ხო ეს უნდა იცოდეო. და სინამდვილეში ამაზე აძლევს შენიშვნას და ანუ ღმერთი არისო შენთან. წინასწარმეტყველებთან იყო ღმერთი. შეიძლება ახლა ჩემთან მე შემიძლია თქვა რომ ჩემთან არის ღმერთი, ჩვენ ხომ ამბობთ ჩვენთან არის ღმერთი. მაგრამ ქრისტესთან ღმერთი კი არ იყო. თვითონ არის თავად ღმერთი, განკაცებული ღმერთია. და მესია რო განკაცებული ღმერთი იქნებოდა, ეს მინიშნებებით ეწერა. მაგალითად არის ესეთი ადგილი, სადაც ქრისტე ეკითხება მღვდელმთავრებს, ანუ ნიკოდიმოსის მსგავს მღვდელმთავრებს ძველი ეკლესიის. ვისი ძე არისო, ანუ ვისი ძე უნდა იყოსო მესია, ვინც მოვაო. თქვენ როგორ ფიქრობთო? ისინი პირდაპირ ეკითხებიან პასუხს. რა თქმა უნდა, დავითის ძეო. და ქრისტე ეუბნება ესეთ რაღაცას. თუ მესია დავითის ძე არის, იქნება. მაშინ დავითი როგორ ამბობსო თავის წინასწარმეტყველებაში უთხრა უფალმა ჩემს უფალს, დაჯედ მარჯვენი ჩემსა, ვიდრემდე დავამხო მტერი შენი ფეხთა ქვეშე შენსა. ანუ ეს ახალ ქართულად შეუძლებელი ვარ თქვა, ჩემმა ღმერთმა უთხრა ჩემს ღმერთს. დაჯექი ჩემს გვერდით. სანამ შენს ფეხქვეშ შენს მტრებს არ დავამხობ და თუ ის მისი ძეაო, მაშინო ღმერთად რატო უწოდებს უფლად, რატო ხდისო დავითიო? და გაჩვენდნენ.
ანუ დავით წესით უნდა ეთქვათ, რომ მარტო მისი ძე რო ყოფილიყო, უნდა ეთქვა, რომ უთხრა ღმერთმა ჩემს ძეს, დაჯექი ჩემს გვერდით. ესე არა მოჩემს, აი ჩემს ღმერთს და მისი შვილი როგორ შეიძლება მისი ღმერთი იყოსო? და რა და დავითის შვილი ხო არის? მართლა დავითის შვილია, ანუ მოდღმა. და დავითის შვილად რო იწოდება სწორია, მაგრამ მარტო დავითის შვილი არ არის. ეს მესია იქნებოდა ღმერთ კაცი. ეს ეწერათ მაგათ. მინიშნებებით, მაგრამ საერთოდ წინასწარ მეტყველება მოციქულები ხშირად ამბობენ, მაშინ ვერ გავიგეთო, მერე გავიგეთო. წინასწარ მეტყველება რო გაიგო, სული უნდა იყოს შენში. და აი ეს რო ვერ ამას რო ვერ გებულობს, ამის გამო ქრისტე ეუბნება სულზე უწყობს საუბარს. ანუ ეს სულით უნდა გაიგო ვინ არის ის. მას და აქ არის ძალიან საინტერესო ესეთი. მიუგო იესომ და უთხრა მას, ჭეშმარიტად გეუბნები შენ, ვინც ხელახლა არ იშვება, ვერ იხილავს მათი სასუფეველს. ნიკოდიმოსმა უთხრა, როგორ შეიძლება ადამიანიო ხელახლა იშვასო, დედიშას საშოში ხელმეორედ ხო ვერ შევავო. წარმოიდგინეთ, რამდენად ხორციელია, აი შობა მიაჩნია მარტო ხორციელი. და ქრისტე ეუბნება ესეთ რამეს. მიუგო იესომ, ჭეშმარიტად გეუბნები შენ, ვინც არ იშვება წყლისა და სულისაგან, ვერ შევა ღმერთის სასუფეველში. აი ეს წყლისა და სულისაგან ეს არის ნათლობაზე საუბარი და პირველი განცხადება ნათლობაზე უთხრა ნიკოდიმოს. ეხლა ეს და შემდეგ ჯვარცმაზე ეუბნება, თუმცა იმასაც გავშლით, მაგრამ აი ეს ნათლობაზე და ჯვარცმაზე რატო ეუბნება ნიკოდიმოს, რომ გაუგებარია ხო ნათლობა ჯერ სულით მონათლა მოციქულებმაც არ იციან. ჯვარცმაც მოციქულებისთვისაც არ უთქვამს. ნიკოდიმოს ეუბნება და ქრისტე მიცის ნიკოდიმოსი არ განყვება მას. არ იქნება მისი მოწაფე. რადგან თვითონ ქრისტე ამბობს, რომ ძველ ტიკებში არ ჩაასხამენო ახალ ღვინოსო და ასევე ძველ ტანსაცმელსო ახალ ნაჭერსო არ აკერებენ, უფრო მეტად მოირღვევაო, ხო? ხო და აი ძველი ეკლესიის ცოდნა ეს იმდენად აი ჯულისეული ცოდნა, შესაწირი, მსახურება და ასე შემდეგ, აი ამით რო იწმინდება ადამიანი, ის სულს ვერ გებულობს, სულს ვერ ღებულობს, მაგრამ იცის რომ ნიკოდიმოს ჯერა თუ ნახავს წინასწარ მეტყველებას აღსრულებულს, მაშინ დაიჯერებს. და ამიტომ წინასწარ ეუბნება, ზრუნავს ნიკოდიმოსზე, წინასწარ ეუბნება იმას, რაც უნდა მოხდეს და ამით მიხვდება შემდეგ, ვინ იყო ის. იმიტომ რომ ჯვარცმა რომ უნდა მოხდეს, ნიკოდიმოსმა რო არ იფიქროს, რომ ეს შემთხვევითია. არამედ იცის, რომ მას ჯვარს აცმევს, წინასწარ უცხადებს და შემდეგ რომ მოინათლოს ნიკოდიმოსი. იმისთვის რომ გადარჩეს, იმისთვის რომ მიიღოს სიტყვა ღვთისა. და ხორცის მიერ შობილი ხორცია და სულის მიერ შობილი სული. ეს არის მე-6 მუხლი, ძალიან მნიშვნელოვანი. ამაზე მამები ამბობენ, ხორცის მიერ შობილი, მოდი ეს ვანაირად ვთქვათ. ხორციელი, ანუ კაცის მიერ შობილი. ადამიანის მიერ შობილი ადამიანია და სული წმინდა ღმერთის მიერ შობილი ღმერთია. ანუ ეუბნება, რომ ეს შობა არის ადამიანის ღმერთად შობაზე გეუბნებიო. და არა ის, რომ შენ ხელახლა დაიბადო კაცად. არა, შენ ღმერთად უნდა დაიბადო. არ ესმის, ეს ახლა ღმერთად დაიბადო, ნიკოდიმოს არ ესმის. და მაგრამ ამას რაც არ ესმის, აი მე მithქვამს ადრე და კიდევ ვიტყვი. ქრისტესი გვჯერა და ქრისტესი წამს მაშინ როცა გავიგებთ, ხო, რა თქვა მან. და ეს არ არის წმენა. ჩვენ როცა არ გვესმის, მაშინაც რო გვჯერა, რომ ის ღმერთია და მისი სიტყვა არის ჭეშმარიტი. კი არ მესმის. მაგრამ ის ისეა. აი მაგალითად ვერასოდეს ვერ გავიგებთ ძე როგორ იშობა და სულიწმინდა როგორ გამოდის და შობასა და გამომავლობა შორის რა სხვაობაა. აი ამას ვერაფერს ვერ გავიგებთ ვერასოდეს. ხო? მაგრამ ჩვენ მართლმადიდებლები თავს დებთ იმაზე, რომ ეს ესეა. რატო? იმიტომ რომ ქრისტემ თქვა.
ანუ ჩემი ცოდნა საერთოდ როგორ არის, იცით, აი ცოდნის საკითხი ჩვენ წინაც ვისაუბრეთ ცოდნაზე და უცოდინრობაზე და ჩემი ცოდნა უნდა მაძლევდეს მე იმის ცოდნას, რომ საცოდინელი უფრო მეტია იმაზე, რაც მე ვიცი. აი ამის ცოდნა არ ქონდა ნიკოდიმოს. მას ქონდა ცოდნა, მაგრამ მის ცოდნაზე უფრო დიდი რო ქონდა საცოდინელი. ჩვენ ვიცით, რომ შენ ხარ წინასწარმეტყვი, ანუ შენ ღვთისგან ხარ, იმიტომ რომ ერთი რო ამ არ იყოს შენთან ასეთებს ვერ გააკეთებ. და ეს ცოდნა არ არის სწორი ცოდნა. პირიქით, ღმერთია ის. ეს რო უნდა იცოდე, აი ვინ არის მესია? მან უკვე იცის, ესე გონია და სინამდვილეში არ იცის და ქრისტე ისეთ რაღაცებს ეუბნება, რაც მან უნდა იცოდეს. და ამიტომ აძლევს შენიშნოს, როცა ვერ გებულობს კაცობრივ შობაზე საუბრობს და ეუბნება, რომ ღმერთად უნდა დაიბადო. კაცს რო გაუგო, კაცი უნდა იყო, ხო? ადამიანს რო გაუგო, ადამიანი უნდა იყო. ხა ძაღლი ვერ გაუგებს, რა, ნუ რაღაცა ბრძანებებს გიგებულობს, მაგრამ ვერ იგებს, ხო? ვერც ერთი ცხოველი ადამიანს ვერ გაუგებს, იმიტომ რომ ადამიანი არ არის. და ქრისტეს, ანუ ღმერთს რო გაუგო, ღმერთი უნდა იყო, ამას ეუბნება. ქრისტე განმხრდობისკენ მიყავს. ხო, ანუ განმხრდობისკენ მიყავს, ღმერთად უნდა დაიბადოს. განიმხრთოს. აი მე გაიგებ ამ ყველაფერსო, მე ვინ ვარო? და მაი მოციქულები რო ამბობენ რომ ქრისტე არ იყო განდიდებული, ამიტომ არ იყო სულიწმინდა მოცემული, ხო? სულიწმინდა რომ მიეცათ განიმხრდნენ, ხო მოციქულები? და გაიგეს ქრისტე რო ღმერთია. და მანამდე უნდა ირწმუნო. მანამდე უნდა ირწმუნო. უნდა გწამდეს. თორე ისე ვერ ხო, განმარტო. აი აქაც უკვე როცა ჩვენ გავიგებთ, აქაც უნდა ვირწმუნოთ ის, რასაც ჩვენ ვერ წუდებით. თუ ის იმასაა აქ ნათქვამი, ოდესღაც გავიგებთ და ამის შემდეგ მიდის სიღრმეები. ამიტომ ცოდნა უცოდინრობას გვაძლევს. უცოდინრობის არა იმისა, რაც ვიცით, არამედ უცოდინრობა, რაც უნდა ვიცოდეთ, იმისი. და ანუ დიდი ის არის, აი მომავლის შესაცნობელის დიდი სურვილია. ფსალმუნში წერია სხვათა შორის ძველში არ წერია ეს ახალში წერია რომ კრძალულები, ანუ ის ვინც მოწიწებით ექცევა უფალს გაიხარებსო. ხოლო ის ვინც ეძიებს უფალს გულით გაცოცხლდება. ანუ აი ღმერთთან მოწიწებულობა ეს არის გულით გაცოცხლდება არის, როცა ეძებ. ცოცხლდება ადამიანი, ანუ მარადისობაში სული როგორ იქნებაო ცოცხალი, რადგან შექმნილია, კითხვა არის ფილოსოფიური. მუდმივი შობადობა. ანუ ის ძებნა გონების, ანუ არის სიღრმეებში შესვლა. ანუ აქედან იქ რო გადახვედი, დაიბადე. ამიტომ ახლა ეუბნება ამას, აქ განმარტავ, ძალიან საინტერესოა. ქარს სადაც სურს იქ ქრის და მისი ხმა გესმის, მაგრამ არ იცი საიდან მოდის და საით მიდის. ასევე ყველა შობილი სულისაგან, ასევეა ყველა შობილი სულისაგან. ანუ სულისაგან შობილი არის მაგალითად პეტრე. სულთმოფენობის დროს პეტრე, იოანე და სხვა მოციქულები სულისგან დაიბადნენ. და უკვე პეტრე, ანუ ის არის პეტრე, რაც იყო, მაგრამ ის არ არის. პეტრე საუბრობს სხვა ენაზე, რომელიც არასოდეს არ იცოდა. და საუბრობს საოცრებებს და პეტრე რო დაინახო პეტრეა, შენც უნდა იყოს სულისგან შობილი. თუ შენ სულისგან შობილი არ ახარ, იმას ვერ დაინახავ და ამიტომ სულისგან შობილმა იცის მარტო საიდან მოდის და სად მიდის და თუ სულისგან შობილი არ ახარ, არ იცი. სულისგან შობილი ადამიანი, სულიწმინდისგან შობილი ადამიანი საიდან მოდის, როგორ მოდის, სად მიდის. ყველა გზნობს თავის თავში. მეც ჩემს თავზე ვერ ახსნე, მე საიდან მოვდი, მე კი ვიცი ახლა სად დავიბადე და იმაზე კი არ ვამბობ. უბრალოდ აი საიდან მოდის ეს აზრი, თუნდაც ეს ცოდნა, ეს ისა და სად მიდის.
აი ამისი გარკვევა ძალიან რთულია. იმიტომ რომ აი ღმერთისგან შობილი შეუძლებელია შეიცნოს იმან, ვინც ღმერთიდან შობილი არ არის. ვერ შეიცნოს. თვითონაც ნაზიარები უნდა იყო. ადრე ხო თქვით ჩვენ რომ მარიამის დროს რაღაცა სწაული ხდებოდა მარიამთან რომ ანგელოზი გამოეცხადა და უმამა კაცოდ ძე ჩაესახა, ხო? ელისაბედთან მიდის. იმისით ნაზიარებია იმსაც, რაღაცნაირად ნაზიარებია, რაღაცით ცოტა ნაზიარებია. ამიტომ ამას ეუბნება რომ არავინ იცის ქარი საიდან მოდის, სად მიდის. ან ქარზე არ არის, სული წმინდისაგან შობილზეა საუბარი და მაგრამ ადარებს მიწიერს, ქარს. და ხარი ძალიან საინტერესო. ნიკოდიმოსმა უთხრა მას, როგორ შეიძლება ეს მოხდეს? მიუგო იესომ და უთხრა მას, შენ ისრაელის მოძღვარი ხარ და არ იცი? ჭეშმარიტად გეუბნები შენ, ჩვენ ვამბობთ იმას, რაც ვიცით და მოწმობთ იმას, რაც გვინახავს, მაგრამ თქვენ არ იღებთ ჩვენს მოწმობას. თუ მიწიერისას გითხარით და არ წამთ, როგორღა იწამებთ ზეციერსა, რომ გითხრათ. აი ეს მიწიერისას, ნუ ზედაც განმარტოთ, მაგრამ აი ეს არის აქ დააკვირდით, მიწიერს შევადარეო, ქარს შევადარეო. და ვერ გებულობ, არ წამს, ანუ ვერ გებულობო. და ეხლა მიწიერი შედარების გარეშე რო გითხრაო, საერთოდ რას გაიგებო. ჩვენ ხო ვთქვით, რომ აი ფერიცვალების დროს ერთი ამბობს ზესავით იყო, მეორე ამბობს გაბწყინდა, ერთი ამბობს გაბწყინდა ვითარცამზე და მეორე ამბობს მათეთრებელს რო არ შეუძლია გაათეთროს ისეთი თეთრი. ანუ მათეთრებელის არ არის, ხო? იმის მიღმა რაღაცა და ქარს ადარებს სულიწმინდას, ხმას ადარებს სულიწმინდას და ვერ გებულობს და ამ შედარებების გარეშე საერთოდ რას გაიგებო რო გითხრაო და აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ ჭეშმარიტად გეუბნები შენ, ჩვენ ვამბობთ იმას, რაც ვიცით. აი ვინ არის ეს ჩვენ? თავლობიჩი. ქრისტე ეუბნება, ანუ ნიკოდიმოს ეუბნება, რომ შენ ისრაელის მოძღვარი ხარ, ხოლობიჩი ეუბნება. და თავის თავზე ამბობს რავლობიჩი. ხო და ეს ჩვენ ხო გვაქვს თქვენობითი საუბარი, ხო? და მე ესე მგონია რომ ეს მაინც ისკიდან მოდის საფრთხისმეტყველო იმიდან რომ ადამიანში ღმერთს რო დაინახა მაგალითად პეტრეში ღმერთია გადმოსული პეტრეზე და მიმართავ პეტრეს და მის ღმერთს თქვენობით თუ მასთან ღმერთი არ არის შენობით ხო აქ ეხლა ქრისტე ეუბნება ჩვენ ვიცით ნიკოდიმოსი არის ძველი აღთქმისისა და რაღაცას რო ამტკიცებდნენ ორი მოწმე ჭირდებოდა და ორი მოწმის თანხლებით უნდა დაამტკიცო ის, რაზეც საუბრობ, რომ ჭეშმარიტებაა და ორმა უნდა დაგიმტკიცოს და ქრისტე ჩვენობით ეუბნება იქიდან გამომდინარე, რომ ბუნებით მამის და სულის ერთ არსი. რომ იმოწმებს მამას და სულს და სამების სახელით ეუბნება. ჩვენ, ანუ ეუბნება სახელი სამებით, სახელი მოწმობით, სამების მოწმობით, სამებას იმოწმებს, ანუ თვითონ თავის თავს, მამას და ძეს. ამიტომ ამბობს ჩვენ და არავინ ასულა ზეცად გარდა ზეციდან გადმოსულისა, კაცის ძისა. აი ეს არავინ ასულა ზეცად გარდა ზეციდან გადმოსულისა, ხამას დააკვირდით როგორი ეს ძალიან დოგმატური საკითხია. ჩვენ ვიცით რომ ქრისტე კაცი ჩაუსახლდა მარიამს, ანუ მარიამის სულიწმინდისაგან და მარიამისაგან ხორცნი შეისხნა. ეს ხორცნი შეისხნაში მარტო ხორცი არ იგულისხმება. ანუ კაცი შეიმოსა. ძემ, ხო? და მიწაზე იბადება. ხო, ეს მიწიერი ახაურია, მაგრამ ქრისტე ამბობს ზეციდან გადმოვიდა. კაცის ძე. ხო. აი ეს ზეციდან გადმოვიდა კაცის ძე ამტკიცებს იმას, რომ სიტყვა, სული და ხორცი არის ერთი იესო. სიტყვა, კაცობრივი სული
და ხორცი, ეს არის ერთი პიროვნება, ერთი იესო. ამას ამბობს ეკლესია, რომ ქრისტე არ არის ორი პიროვნება. ქრისტე არის ერთი პიროვნება, ერთი ქრისტეა. და სიტყვამ შეიმოსა ხორცი და სული კაცობრივი და აქედან გამომდინარე, რადგან სიტყვა ზეციდან გადმოვიდა, ქრისტე ხო ერთია, ერთი პიროვნებაა და ამიტომ ამბობს ძე კაცისა ეს უკვე სახელი გახდა ღვთისძისაც და ძე კაცის სახელი ღვთისძეა და ღვთისძე კაცის ძეა, რადგან იესო არის ორივეს ძე, ღმერთის ძე და კაცის ძე და არის ერთი პიროვნება, ერთი არსებაა და ერთადერთი არსებაა, ერთადერთი. იმიტომ რომ აი მაგალითად ჩვენ ხო სულიწმინდა გადმოდის ჩვენზე, ჩვენ ხო განმიხვდებით, ჩვენ ხო ღმერთად ვიბადებით, მაგრამ მე დოროთე იქნები ყოველთვის. სახელს არა აქვს, ანუ მე ვინცა ვარ, შეიძლება სახელი შემეცვალოს, მაგრამ პიროვნულად მე ვინც ვარ, ისა ვარ განხტობილი. პეტრე ყოველთვის პეტრეა. მაგრამ ქრისტე ესე არ არის. ქრისტესია ის. ქრისტემ შეიმოსა. ანუ ძემ შეიმოსა და ძე კაცის ძე ღვთისა ერთი პიროვნებაა, ერთი ქრისტეა. და როდესაც აქ მე ჯვარს მაზეს ხო ვიტყვი ჩვენ, მაგრამ აქ ვიტყვი რომ ჯვარს როცა ეცმის, აქაც არის ეს ჯვარსმის ამბავი. ჯვარს როცა ეცმის, ჩვენ ვამბობთ რომ ღმერთი აცვეს ჯვარს. და ხო ლოგიკურად შეუძლებელია ღმერთი რო ჯვარს ეცვას, მაგრამ ღმერთის არის ის. ღმერთს არის შეერთებული. ქრისტე. აი იმ სხვათა შორის აი შურმან სახლისა შემჭამა მე და მაყვედრებელთა შენთა ყვედრებაი დამეცეს ჩემზე და ანუ შენი ლანძღველების ლანძღვა ჩემს თავზე მოვიდაო. ანუ ქრისტე ჯვარს აცვეს იმიტომ რომ სიტყვა არ მოწონთ. მისი და არც საქმე, ხო? მისი სიტყვა არ მოწონთ, მისი სწავლება არ მოწონთ. მღვდელმთავრებს. ეს სიტყვა დაიწუნეს. სიტყვა რომელსაც ემსახურებოდნენ, სიტყვა რომელიც მოვიდა. ანუ ღმერთი, იმიტომ ამბობთ რომ ღმერთი აცვეს, რომ რის გამოაცვეს ქრისტე, რამე დააშავა, რამე ისეთი გააკეთა, კაცი მოკლან, არა, ხო, პირიქით აცოცხლებს ყველას. და უბრალოდ მისი სიტყვა ამათ ამხელს. ჭეშმარიტება საერთოდ სახელს რო არ ახსენებდეს არავის. ჭეშმარიტება არის ნათელი. აქ საუბარი იქნება მე ნათელზე. ანუ ჭეშმარიტება არის ნათელი. და ვინც ბნელშია ჭეშმარიტების მიახლება, ანუ სიტყვის თქმა, სიმართლის თქმა. ვინც ბნელშია იმას სახელების გარეშე სამხელს. ანუ შუქს უნთებს. მე მკითხა ერთმა, შენო რატო აგიგძალესო მღვდლობაო და რა უნდათო ეკლესიაში რა მოხდაო იქო და მე უთხარი შუქი ავანთე მეტი. უბრალოდ ეკლესიაში ავანთი შუქი რო თქვი რა ეს არ არის. თორე შეიძლება სახელები არც მithქვამს, მაგრამ შეეხოთ. იმიტომ რომ ბნელში ყოფნა უნდათ, მაგრამ იქამდე მივალთ. და აქ არის ახლა ძალიან საინტერესო. როგორც მოსემ აღამაღლა გველი უდაბნოში, ასევე უნდა ამაღლდეს კაცის ძე. აი ჯვარცმაზე უწყებს საუბარს. უწინასწარმეტყველებს, რომ გადაარჩინოს. როცა ეს მოხდება, ნიკოდიმოსმა იცოდეს, რომ მან თავიდანვე უთხრა, რომ მე ჯვარს მაცმევენ. და ეს არ არის შემთხვევითი, მე ვიცი და ნიკოდიმოსი, როგორც ძველი ეკლესიის მღვდელმთავარი, მას ელისიანსარმეტყველების ახდენა. აი წინასწარმეტყველების ჯერა, როცა ახდება ის, ესე იგი იცის, რომ ის ღვთისგან იყო. და აქ უკვე ნიკოდიმოსი გადარჩება და მიიღებს იმ ნახლობასაც, რაზეც ეუბნება ზემოთ. ნიკოდიმოსზე ზრუნავს და როგორც მოსემ აღამაღლა გველი უდაბნოში, ასევე უნდა ამაღლდეს კაცის ძე, რათა ყველას, ვინც მას ირწმუნებს, საუკუნო სიცოცხლე ჰქონდეს. აი ეს ორი ადგილი, ეს გველის ამაღლება ძალიან მნიშვნელოვანია. მოკლედ უდაბნოში მოხდა ესეთი რაღაცა, რომ გველებმა დაკმინეს, ებრაელები 40 წელი ხო უდაბნოში იყვნენ და გველებმა დაკმინეს ერთ პერიოდს და იხოცებოდა ხალხი.
შხამიანმა გველებმა დაკბინეს და ხალხი გვდებოდა. და ღმერთმა უთხრა მოსეს, რომ სპილენძის გველი გააკეთეო და ჯვარზე დაკიდეო და ვინც შეხედავს გადარჩებაო. და ქრისტე ამ მომენტს თავის თავზე ამბობს, როგორც მან დაკიდა მოსემ. და ეს ძალიან ისეთი ხშირ ბევრჯერ ამბობს ქრისტე ამას. და ძალიან ისეთი რთული, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია. გველის ამაღლება. ხო, გველის ისა და გასაგები და გასაგები, მაგრამ გასაგები ხდება თუ გავიხსენებთ იმ ეპიზოდს. აი, სიკვდილზეა საუბარი და გადარჩენაზე. ხა მე რას ფიქრობ, ხა ეს დღეები სულ ამაზე ფიქრობ, წავიკითხე ბევრი რაღაცა, მაგრამ აი ძალიან განმარტებულა და რაღაცა ნუ სიბრძნის სიმბოლოა პირველ რიგში. და როგორც აი გველმა უკბინა და კვდება. და ვინც უკბინა, ვინც კლავს გველი. იმისი სპილენძის, ანუ არანამდვილი, მაგრამ სპილენძის გველს უნდა შეხედოს და უნდა გადარჩეს. ეხლა მსგავსებას სადხედავ. ქრისტე არის ის ღმერთი, რომელმაც დაწყევლა ადამი და სიკვდილი მიუსაჯა. და ადამს შეიძლება ეთქვა, ისე ვთქვათ, ხატოვნად, რომ აბა ღმერთმა როგორ უნდა გადამარჩინოს სიკვდილისგან, მან დამსაჯა სიკვდილად. ხორციელ სიკვდილს გულისხმობ. მიწახარ და მიწად მიიქეცი. და ქრისტე მოდის, ანუ ის ღმერთი მოდის. იმოსავს იმ ხორცს, რომელიც კვდება. და აი ის ხორცი რო ამაღლდება. მაშინ ის ღმერთი, რომელმაც სიკვდილი მიუსაჯა, თვითონ კვდება. და ეუბნება ამისთვის მოგისაჯე, რომ ამით გამეცოცხლებინე. გველმა დაგმინა, გველმა გააცოცხლა. მე დაგსაჯეო სიკვდილითო, მაგრამ ხედავ მე ამ საჯელის ქვეშ მეც დავდექიო. და ამით გათავისუფლებო. ოღონდ შემოხედო და მაგიარო. ოღონდ წამდეს რომ მე ის ღმერთი ვარ. ვინც შენ სიკვდილი მოგისაჯა, ის ღმერთი ვარ. მეც კვდები და აქ შემდეგ არის ისა მე როგორ შევიყვარე სოფელი, როგორ მიყვარხარ და რამხელა სიყვარულით დაგადე ეს ეპიდემია, სიკვდილი. არა იმისთვის, რომ შენ სამარადისოდ მოკვდარიყავი, არამედ მარადისობაში გამეცოცხლებინე, რადგან ამის გარეშე ვერ გაგაცოცხლები. რომ არ დაედო სიკვდილი, ადამი ყოველთვის იქნებოდა სულით მკვდარი, ხორცით ცოცხალი ცხოველი, მარადიული, სამოთხეში. და ამას ეუბნება შემდეგ, რადგან ისე შეიყვარა ღმერთმა ქვეყანა, ანუ სოფელი, ნუ იგულისხმება კაცობრიობა სრულად, ყველა ადამიდან ბოლო დაბადებულ კაცამდე. რომ მისცა თავისი მხოლოდშობილი ძე, რათა ყოველი ვინც მას ირწმუნებს, არ დაიღუპოს, არამედ საუკუნო სიცოცხლე გქონდეს. აი ღმერთის სიყვარული გამოვლინდა ჯვარცმასში. აი გველის ამაღლებას რო ეუბნება, თავის ჯვარცმაზე ეუბნება, ისე უნდა ამაღლდეს კაცის ძე და აი აქ ახლა რაც თქვი, ხო, როგორ უყვარს ღმერთს სოფელი. თავისი მხოლოდშობილი ძემისა, მხოლოდშობილი ძე ნიშნავს ერთადერთს. და ქრისტე ერთადერთია, როგორც ღვთისძე, ერთადერთია, როგორც კაცის ძე. ანუ ჩვენი ბუნება კი მიიღო, მაგრამ არავინ იბადება ისე როგორც ქრისტე. არც არავინ დაიბადება, არც არავინ დაბადებულა. რომ ქრისტე სულიწმინდისაგან და მარიამისაგან ღმერთში ერთებული ერთადერთია. ორივე ძე ერთადერთია. და აი ეს ორივე ძე მხოლოდშობილი, ანუ ერთადერთი ძე მისა იმისთვის, რომ რწმენით, მისი რწმენით გამოიხსნას კაცობრიობა. და აი ძე რატომ მისცა? ჩვენ ადრეს თქვით, რომ მოკლედ ქრისტე რო ღმერთი არ ყოფილიყო, გამოხსნა არ იქნებოდა. აი მაგალითად აბრაამს ეუბნება ღმერთი, რომ ის ერთადერთი
კანონიერი, ანუ სარაზგან ძე, რომელიც ყავს და რომლისგანაც მოდის ისრაელი, აბრამს ეუბნება შემომწირეო, ისააკი. და აბრამს მიყავს და აპირებს რა შეწირვას და ღმერთი არ შეაწერინებს. და ესო იმიტომ გააკეთავო ღმერთმაო რომ ეს აბრამის სახით კაცობრიობა რომ მზად იყო ღმერთისთვის რომ ის საყვარელი შვილიც კი შეეწირა. თუმცა არ შეაწერინა, ხო? და ამით ღმერთმა აჩვენა ყველას რომ აი რატო წირავ, იმიტომ რომ ის მზად არის, ის მე მოვამზადე. ის მოვამზადე თავის ძეს მწირავს და ამით აბრამი ხდება იმ ჩანაფიქრის მსგავსი, ღმერთის განგებულების მსგავსი, რომ ის თავის ძეს შემოგწირავს. და კაცმა რო დაინახოს, აი რატო უთხრაო აბრამსო შენი ერთადერთი ძე შემომწირეო და რატო არ უთხრაო მონა შემომწირეო. მონები ხო ბევრი ყავდაო. არ გამოჩნდებოდა აბრამის მიერ ღმერთის სიყვარული მონის შეწირვით. მისთვის ყველაზე ძვირფასი სულად მიტევნის. ხო და აი როგორ გამოჩნდა ღმერთის სიყვარული? ჩვენდან რომ ერთადერთი მხოლოდ შობილი ძე შემოგწირა იმისთვის რომ ჩვენ გადაგვარჩინოს მისი რწმენით. რადგან იმისთვის კი არ მოავლინა ღმერთმა თავისი ძე ქვეყანაზე რომ დასაჯოს ეს ქვეყანა, არამედ რათა იხსნას ქვეყანა მისი მეშვეობით. ვისაც ის სწამს არ დაიჯება, ხოლო ვისაც არ სწამს უკვე დასჯილია, რადგან არ ირწმუნა ღმერთის მხოლოდშობილი ძის სახელი. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ხშირად ვამბობ და ვიტყვი, რომ ღმერთი არ აცხონებს ადამიანს, ეგ არ უნდა თქვა საერთოდ. აი ვინმეს შენ ღმერთი არ გაცხონებს, ან იმას ღმერთი არ აცხონებს. ეს ადამიანმა საერთოდ არ უნდა წარმოთქვას, იმიტომ რომ ღმერთი ყველას აცხონებს. თუ ის ცხონდება. ანუ ღმერთი ყველასთან მიდის, თუ ის მიიღებს. ანუ ჩვენი ცხონება ხო ღმერთის მიღებით არის. ღმერთი ყველასთან მოდის. თუ მივიღე, თუ ვირწმუნე ქრისტეს და გავყევი მას და მოქმედები ისე როგორც ქრისტე და ქრისტე მითხრა, ესე იგი მე მაცხონებს ღმერთი, ანუ ცხონდები ღმერთით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რომელი ღმერთით შემში შემოდის, ის გადამარჩენს. მაგრამ თუ არ მივიღე ის, არა თუ ღმერთი არ მოვიდა, არამედ მე არ მივიღე. ანუ ეს არის ესეთი ავგუსტინეს აქ მაგალითად ვინც ექიმის რჩევებს არ მიყვება, ექიმი კი არ ჯიეს. დასჯილია. ხო? აი მეხუთე თავის 39 მუხლი არის და კეთილის მოქმედნი სიცოცხლისთვის აღსგებიან. და ბოროტის მოქმედნი აქ განკითხვისთვის წერია, მაგრამ აქ პროფესორია სასჯელისთვის გამოვლიან. ანუ მეორედ მოსვლისას ხო წერია რომ უფალი განიკითხავს, გაასამართლებს, განკითხვა არის გასამართლება. ეს ძალიან საინტერესოა და ცოტა ისეთი რთული გასაგებია. მაგრამ სასამართლო საერთოდ იმართება იმისთვის რომ ან გამართლდეს, ან გამტყუნდეს. ისე მეორედ მოსვლისას კი წერია იქ მარჯვნივ და მარცხნივ, მაგრამ ვინც მარჯვნივ მოხდება და ვინც მარცხნივ მოხდება, უკვე გადაწყვეტილია. ანუ მარჯვნივ მოხვედრა უკვე გადაწყვეტაა. ხო, გაარჩევს, ეს გარჩევა უკვე ის არის სიტყვის გარეშე და შენ უკვე განაჩენია იქ. შენ მიდიხარ აქეთ, წადი აქეთ, შენ წადი აქეთ, ხო? ანუ კი არ გასამართლდებიან და იქ კი არ გაირკვევა შენ ცხონდები თუ არ ცხონდები. უკვე გადაწყვეტილია. ხო, შენს ადგილს მიგიჩენენ უბრალოდ. ხო და ამიტომ ის გამოვა არა გასასამართლებლად, არამედ დასაჯელად აღსგებაო. ბევრი აღსგება იმისთვის, რომ დაისაჯოს და საბოლოო ის მიეკუთვნოს, და ბევრი აღსგება იმისთვის, რომ პირდაპირ მარჯვნივ მოხვედრილები პირდაპირ ქრისტესთან ნეტარებაში
შევიდნენ. უფლის სამშევროს წინაშე წარდგება კი არ ნიშნავს რომ იქ გელის ასამართლო. ხო, არა. აქ ნამოქმედარისგან უკვე დაჟილია. ხო, აი ამიტომ ამას წერია, აი ეს ამის გაგება ესე ხდება. რომ ვისაც ის წავს მე არ ვასამართლებ, აი ხო როგორი რაღაცა დასაჯილად არ მოვსულვარო. რო არ მირწმუნონ იმისთვის კი არ მოსულვარო, რომ მირწმუნონ იმისთვის მოვიდი, მაგრამ ვინც არ მირწმუნებს უკვე დაჟილიაო. ანუ საჯელი უკვე ის დაჟილია, იქ აი შენ ეს არ გააკეთე და მით დაისაჯე ეს არ იქნება. ის უკვე დაჟილია. აქვე, ანუ ჩვენ აქვე ვდგებით მარჯვნივ და მარცხნივ ქრისტეს. ანუ ძალიან მარტივი თქვა. მაჭამე, მასვი. ციხეში ვიყავი და მომხედე. პატიმარი ვიყავი და ვინც მე დამაპატიმრა იმას უთხარი რას აკეთებ. ტროტუარის გამო დგომის გამო დამაპატიმრეს და შენ უთხარი მას რომ ეს არ შეიძლება ტროტუარზე დგომის გამო არ დამაპატიმრე. მე ამას მეტყვის. მოდი ჩემთან. მაგალითად იმათ ვინც ხმას არ იღებს ეთქვით. იქ ამაზე მაპატიმრებდნენ ტროტუარზე დგომის გამო და შენ ამხელა თანამდებობა ქონდა, ამხელა სტატუსი ქონდა, ამხელა იერარქი იყავი და ხმა არ მოგიღია. ამიტომ წადი ჩემგან. აქვე ირჩევს ადამიანი. ეკლესიურია ის იერარქია, თუ არ არის იერარქია, აქვე ირჩევს, საით დგას. აქვე ხედავ. ანუ შენ უთხარი შენს თავს, ქრისტე რასაც გეტყვის. აი დავაპურე მე. დავიცავი პატიმარი? მოვინახულე? ვიზრუნე რო არ დაეპატიმრებინა თუ სამართლოდ რო არ ყო. არ მიზრუნი, ესე იგი მარცხნივ დგევარ. ესმით. ამიტომ ეს ადვილი გასარკვევია, აი მარჯვნივ დგეხარ თუ არა, ეს რთული შეიძლება დააპურო, შეიძლება ისა, მაგრამ რაღაცა სხვა მიზანი გქონდეს, მიზანი იყოს სხვა. და არა რამე ქრისტეს გულისთვის, არამედ რაღაცა სხვას ელი. ეს მოლოდინის მიხედვით შეიძლება მაინც მარცხნივ მოხდეთ, თორე მარცხნივ მოხვედრილებისისა ადვილი გასარკვევია. შემდეგი არის ესეთი. საჯელი კი ის არის, რომ ნათელი მოვიდა ქვეყანაზე და ადამიანებმა ნათელზე მეტად შეიყვარეს ბნელი, რადგან ბოროტი იყო მათი საქმეები. აი ხშირად ხო ამბობენ, რომ რწმენით გადარჩებით და არა საქმით. ეგ შეუძლებელია. რწმენით გადარჩებით ნიშნავს ქრისტეს რწმენას. მაგრამ ვინც ქრისტეს ირწმუნებს, იმას საქმე აკეთილი. ნათელი საქმე უნდა კონდეს. იმიტომ რომ ჩვენ ხო ცხოვრობთ. პეტრე ხო ცხოვრობდა. პავლე ხო ცხოვრობდა. მისი საქმე იყო ნათელი. მას სინათლის არ ეშინოდა. ამიტომ ყველა მღვდელი ხო ცხოვრობს. მე რომ მარტო წამს ქრისტე კი მე ღმერთად ვაღიარებ ხო და ისიც აღიარებს ღმერთად ქრისტეს, მაგრამ ქრისტეს ნათქვამს კი არ აკეთებს, არამედ სხვა რაღაცას აკეთებს, რომ ამ ქვეყნიურად კარგად იცხოვროს, ხო? და ეს რომ ქრისტეს სახელი აქვს და სხვას აკეთებს. სხვა ცხოვრება აქვს. ნათლის სახელი აქვს და სხვა რაღაცისთვის იყენებს ქრისტიანობას ამ ქვეყნისთვის იყენებს. ანუ ნეტარ აგვისტინესა კარგად ნათქვამი რომ გონიერია ის ადამიანი, ვინც ამ ქვეყნიურ მოცემულობას, აი ყველაფერი რა მოცემულობაც აქვს, ნიჭი, ფული, სიმდიდრე, ყველაფერს იყენებს ქრისტე რომ მოიპოვოს. ამისთვის იყენებს. ეს არის გონიერი და უგუნურია ის ადამიანი, ვინც ქრისტეს და ქრისტეს სახელს იყენებს ამ ქვეყნის მოსაპოვებლად. პატივის, საეკლესიო პატივის, იერარქიის მოსაპოვებლად, სახელი აქვს და ვითომ ნამდვილი ქრისტიანია, მაგრამ სინამდვილეში სხვა რაღაცები ამოძრავებს და აი ესენი ჭეშმარიტებას არ ღებულობენ. იმიტომ რომ ჭეშმარიტება ნათელია და ამ ხელს მათ საქმეებს. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ აი პოლიცია ხო იყო ეს ვიდეო გადაუღიათ პოლიციაში, რომ ბიჭები ცემეს ახალგაზრდები. და ნუ ეს ერთეული შემთხვევა იყო, მაგრამ ხო ათასობით არის ესეთი შემთხვევა. ასევე ეკლესიის მსახურებს მაგალითად საპატრიარქოს მღვდლებს და რომ უთხრა
რომ ვიდეო თვალი გიყურებს და რასაც აკეთებ, რასაც ფიქრობ, ყველაფერს იწერს. ან რაც გააკეთეს, რაც იფიქრეს, რაც მოიმოქმედეს, ეს ყველაფერი გამოუქვეყნო. ხო ესე გააკეთებენ ხელს. თვითონაც იციან. თვალზე ხელს აიფარებენ, ესმის. ზუსტად ეს მოხდება მეორე მოსვლისას. ანუ ყველაფერი არაფერია დაფარული, რომელიც არ განცხადდეს. ქრისტე თვალი ყველგან არის, ქრისტე ყველგან არის, ღმერთი ყველგან არის. აი ხო ჯერათ ღმერთი ყველგან არის. მაგრამ ის ბოროტს რო აკეთებს, იქ გონია ღმერთი არ უყურებს. და გონია ღმერთის თვალს დაემალება. ესეთი ბრმა არის ადამიანი. და ეს ღმერთმა დაუშვა რომ ადამიანი ესე დაბრმავებულიყო, დაცემით ადამი რო დაეცა, ადამი ღმერთის მიმართ, ღმერთი კი გავიდა მისგან, მაგრამ ღმერთის მიმართ ესე არ დაბრმავებულა. იმიტომ რომ როგორც კი ღმერთი გამოჩნდა, ადამს შეეშინდა და დაიმალა. ანუ ღმერთის გამოჩენა გარეთ სამოთხეში ბაღში მიმოდიოდი, შენი ხმა მესმა შემეშინდა და დავიმალე, ხო? და ამ წევლით და ის რომ მოკვდავი ხორცითაც მოკვდავი რო ხდება და უფლითა შენითა ჭამდი და სამოთხიდან რო გამოდევნა ღმერთმა ადამი და საერთოდ ადამიანი დაიფარა ღვთის თვალისგან, დაფარა ღვთის თვალისგან, ანუ ღვთის თვალი დაფარა მისგან. ღმერთი დაფარა მთლიანად. და აქედან ხდება ადამიანი უკვე მორწმუნე, გონებით ხედავს მარტო. თორე უკვე ვერ ხედავს. როგორც ადამი ხედავდა სამოთხეში, ისე ვერ ხედავს. და რატო? იმიტომ რომ ეშინოდა. იმიტომ რომ ეშინია. ეხლა წარმოიდგინეთ, ესეთი საინტერესო ის ქონდა ნეტარ ავგუსტინეს ღდლები ბევრიო ლოცულობსო, იმიტომ რომ ეშინიაო. ცოდავსო, იმიტომ რომ უნდაო. როგორი ნათქვამი, ანუ ლოცულობს, იმიტომ რომ მაინც რაღაცა შიში არის, ხო, ლოცულობს. მაგრამ ცოდავს, იმიტომ რომ ის სიამოვნებს. სურვილს მისდევს. ხო. ანუ ის არ უნდა სიამოვნებდეს, რაც ქრისტეს აწინააღმდეგო. ის თუ სიამოვნებს, ფული, დიდება, პატივი და ლოცულობ მინდა გეშინია. თორე არა რომ ღმერთთან კავშირი და ერთობა გინდა. ღმერთთან კავშირი და ერთობა არის საქმით. შენი მოქმედებით, შენი სურვილებით და არა სიტყვების წირვით და ლოცვით. არამედ იმ შენი განცდებით, რა განცდებითაც შენ დგეხარ ღვთის წინაშე და შენი სურვილებით. რადგან ყველას ვინც ბოროტებას ჩადის, სძულს ნათელი და არ მიდის ნათლისკენ, რათა არ იქნას ხილებული მისი საქმეები. გამოჩნდება მისი საქმე, არ უნდა ნათელი. ანუ მე რო დამიბარეს, კაიო ხო შენ ისაო, მაგრამ ჩვენზე რატო ამბობო რა? ჩვენზე რატო ამბობო? ჩვენ რო ვდუმვართო, დაგვაცადეო რა დუმილიო. და შენ რო ამბობო რომ ერთი სიტყვა თვითო და რაღაცაო, ჩამოიძე მითხრა და აი ეს კაციო ნაწყენიაო შენზეო. რაღაცა მგდელი იჯდა. ეგ კაცი ვინ არის მეთქი? საერთოდ არ ვიცოდი. როგორ შეიძლება ჩემზე ნაწყენი იყოს, როგორ შეიძლება მე ვთქვა იმ ადამიანზე რამე, ვისაც არ ვიცნობ. მაგრამ აი მე ხო მათი სახელიც არ მიხსენებია, მაგრამ შეაწუხა. თუნდაც იმან რომ მე ვამბობდი რომ ეს ბოროტია ეს საქმე. თავრობაზე. ეს ბოროტია. არ შეიძლება მგდელი ამაზე დუმდეს. ის შეწუხდა. აი ზუსტად არ მიდის ნათლისკენ. არ მიდის იმიტომ რომ ნათელი გამოაჩენს მის საქმეებს. ანუ მე თუ ნათლის სიტყვა, ქრისტეს სიტყვა თქვი, მათი ბოროტის საქმეები გამოჩნდა. ამიტომ შეწუხდნენ. მაგრამ მე რა აი მაგალითად იოანესო თავი მოკვეთა ჰეროდემ. და რატომ მოკვეთა? სიმართლე ხო უთხრა. შენ არ უნდა ყავდეს ის ცოლი, ჩენი ძმის ცოლი, ცოცხალი ძმის ცოლი. და მამები ამას სწორად აღნიშნავენ, რომ ჰეროდემ სიმართლეს მოკვეთა თავი. და მე, ანუ ჭეშმარიტებას მოკვეთა თავი. ჭეშმარიტება ხო უთხრა, სიმართლე ხო უთხრა. და მე ჭეშმარიტებასგან აინტერესებდაო ქრისტე ხო? ამბობს მე ვარ ჭეშმარიტება. და ჭეშმარიტებამ არაფერი არ უთხრაო. იმიტომ რომ ჭეშმარიტებამ რო უთხრა შენ ეს არ უნდა იყო. იმას თავი მოკვეთავ. ანუ როდესაც ჩვენ ამ წუთას
ყველანი ვარ იოანესავით, ხო? იოანე იყო მოძღვარი მაშინ, ხო? იოანესავით. როცა ჩვენ თავს მოკვეთენ ჩვენს ნათქვამს, მე ის მაცხოვარიც არ გაგცემს პასუხს. იმიტომ რომ ეს მაცხოვრის სიტყვებია, რასაც მე ვამბობ, ხო? სიმართლე ეს მაცხოვრისაა, ჩემი ხო არ არის? გვარიშვილობით ხო არ გადმომცემია? ამიტომ, როდესაც მღვდლისგან იქნება ეს თუ ერისკაცი არა აქვს მნიშვნელობა, ვინც ქრისტესა და ვინც სიმართლეს ამბობდა, შენ თავს კვეთავ, მოიკვეთა, მოიშორებ, ის არ გიშველის. იმიტომ რომ უფრო მეტად ბოროტებაში რჩები. აი ეს და ძალიან ხოლო ჭეშმარიტების მოქმედი ნათლისკენ მიდის, რათა ცხადი გახდეს მისი საქმეები, რადგან ღმერთშია ქმნილი. ანუ ღმერთშია დაბადებული. არ შეუძლია ნათლისკენ არ წავიდეს. ის ვინც ღმერთში დაიბადება, მას არ შეუძლია ნათლისკენ არ წავიდეს და ბოლოს მინდა აი ეს ამ სიყვარულის შესახებ თქვა. ეს ძალიან საინტერესოა. ისე შეიყვარა ღმერთმა სოფელი, რომ ხოლოჩობილი ძე თვისი მისცა. ეხლა ქრისტე კაცობრიად ეცმის ჯვარს ჩვენ მიუხედავად მისა, ვთქვით რომ ეს კაცი ღმერთის არის და ღმერთ შეერთებულია. და მაგრამ ტანჯვა კაცობრიობის არის. და ქრისტემ უთხრა იყავ ნებაშენი, ხო? და მიდის ჯვარცმად. იყავ ნებაშენის, იმიტომ ეუბნება, რომ ხედავს როგორ უყვარს ღმერთს, მამას, ძეს და სულიწმინდას. ძეს, მამას და სულიწმინდას თავად იესო. ანუ რამ ხელა იესოს კაცი რო შეიერთა, რამ ხელა სამება მკვიდრობს. ძემ შეიერთა განუშორებლად. და რამ ხელა სიყვარულია, ხო? აი სამების სიყვარული. მასში და თვითონაც მიდის სიყვარულით ადამიანის, პეტრესი. კაცობრიად ვამბობ, პეტრესი, პავლესი, ჩემი, თქვენი ყველა სიყვარულით მიდის, რომ კაცი გადაარჩინოს. ეხლა ეს არის სამებაზე ჩვენ თქვით ადრე რომ ესე ერთღმერთიანობაზე, როცა ვინც სამებას არ ცნობს, იმას უკითხო ღმერთი, როცა ღმერთი იყო და არ იყო არაფერი. ნუ მაშინ დროც არ იყო, მაგრამ ხო იყო ღმერთი და არ იყო არაფერი. ქონდა ღმერთ სიყვარული. იტყვიან კი, ვინ უყვარდა? თავისი თავი, იმიტომ არაფერი არ იყო. იგივეს და ეგოისტური სიყვარული გამოდის, საკუთარი თავის სიყვარული. და შენც მე მას უნდა მიბაძო საკუთარი თავის სიყვარულში. და ჩვენ ღმერთს თუ მიბაძავთ მოყვასის სიყვარულში. და ეს როგორ არის? აი მაგალითად სამებას სრულყოფილია სიყვარულში. სამება რო იყოს ორობა არ იქნებოდა სრულყოფილი. ორობა არ არის სრულყოფილება. აი სამება რო სრულყოფილია, რას ნიშნავს? რომ ორობა რო იყოს მამა და ძე, სრულყოფილი არ იქნებოდა და რატო? მამას უყვარს ძე და ძეს უყვარს მამა. მაგრამ სრულყოფილი მაშინ არის, როცა მამას უყვარს ძე, მაგრამ მამას უყვარს სულიწმინდა. და ძეს თავისი მოსიყვარული მამა ხო უყვარს, მაგრამ მამას რო უყვარს სულიწმინდა, ესიც უყვარს. ანუ მამის სიყვარული ხო არის სულიწმინდას, ანუ ვინც მას უყვარს, ის მიყვარს მეც. აი მაშინ არის სრულყოფილი. ის მიყვარს, მაგრამ ვინც მას უყვარს, ის მიყვარს მეც. სიყვარული ხდება ამ გაგებით სრულყოფილი. ეს არის ოჯახში ხდება. აი მაგალითად ცოლ-ქმარი სიყვარული სრულყოფილი რო იყოს, ცოლს რო ქმარი უყვარს და ქმარსო ცოლი არ არის სრულყოფილი. მაგრამ სრულყოფილი ხდება შვილის დროს. რომ მამას ხო უყვარს თავისი შვილი და დედას უყვარს თავისი შვილი და სიყვარული არის საერთო იქ ცენტრში ხდება შვილი. ანუ იკვრება ერთმანეთში. ეს არის სამი სიყვარული და აქედან გამომდინარე ეს ქრისტეს სიყვარული, რომ აი აქ ისე შეიყვარა ყვარა მამამ სოფელი. ამას თავის თავში ხედავს. ისე შეიყვარა მამ ხოლოჩობილი ძე მიცა. ანუ თავის თავზე ამბობს, რომ ჩემი თავი მიცავ, მაგრამ მასაც უყვარს ის სოფელი.
ამიტომ ამას ამბობს არა სინანულით, არა იმით, ხომ და მოგდეს, მაგრამ ამას ამბობს იმით, რომ აი თანაზიარია იმ სიყვარულში. მამის სიყვარულში, რომ ასე უყვარს სოფელი, რომ თავის ხოლოჩობილ ძეს აძლევს და ეს ხოლოჩობილი ძე არის თვითონ და მიდის ჯვარცმად. და იხსნის კაცობრიობას. ძალიან საინტერესო. იყო მთლიანად დღევანდელი თქვენი ნაამბობი და განმარტებები, ეს ბოლო მაინც განსაკუთრებით და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მსმენელი მაყურებელი გულდასმით გისმენდათ და ანალიზებს ყველაფერს ამას, იმიტომ რომ ერთი შეხედვით და ერთი მოსმენით შეიძლება მთლად ასე ადვილად გასაგები არ იყოს ხოლმე, თუმცა თქვენ არ აკლებთ ძალისხმევას იმისთვის, რომ ეს ყველაფერი კარგად განგვიმარტოთ. მამა დოროთე, ძალიან დიდი მადლობა. დღევანდელი ჩვენი საუბარი ამით დავამთავროთ, დავასრულოთ. ჩვენ ვაგრძელებთ იოანეს სახარებას, თხრობას. ჩვენი შემდეგი ეპიზოდიც დაკავშირებული იქნება სწორედ მის აღწერასთან, იესო ქრისტეს მიწიერი მოღვაწეობის, ასე ვთქვათ. ჩვენ ის იქნება შემდეგი მოდის სამარიელი დედაკაცი, ძალიან საინტერესო თემა იქნება, ძალიან საინტერესო, ძალიან ღვთისმეტყველება. აქ ნიკოდიმოს ეუბნება, მაგრამ რასაც ნიკოდიმოს მღვდელმთავარს, ეკლესიის მღვდელმთავარს ვერ ეუბნება, იმას ეუბნება სამარიელ დედაკაცს. იმიტომ რომ ეს საერთოდ ვერ გაიგებდა, რასაც იმას ეუბნება. ჩვენ საინტერესოა ველით. ზუსტად ერთ კვირაში ექნება დროება YouTube-ის მაყურებელს, მის მოსმენის და გაგების და გააზრების საშუალება. გადაცემათა ციკლი მამა დოროთეს ამბიონი გრძელდება დროების YouTube გვერდზე. მადლობა უთხრათ არქიმანდრიტ დოროთე ყურაშვილს ამისთვის. თქვენ მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავით და არ დაგავიწყდეთ სანამ დაგვემშვიდობებით, თუ არ გამოგიწერია ჩვენი არხი, გამოიწერეთ, მოიწონეთ ჩვენი გადაცემები და გაუზიარეთ იმ ადამიანებს, რომელთან ერთად თქვენ ამ თემებზე ფიქრობთ, ან გინდათ რომ მათი გონიერი თვალიც მოხვდეს ამ ჩვენს საუბარს. მადლობა და ნახვამდის.